ქართული ოცნება საპარლამენტო არჩევნებზე წარმოდგენილია მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების ღირსეული გუნდით. ჩვენს მიერ წარდგენილ კანდიდატებს აერთიანებთ ერთი საერთო ნიშანი და ეს არის წარმატება. Თითოეული მათგანი გამოირჩევა ცხოვრებისა და საქმიანობის წარმატებული გამოცდილებით. Ამ წარმატების საფუძველია ღირსება, პროფესიონალიზმი, კეთილსინდისიერება და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, სამშობლო, საკუთარი კუთხისა თუ უბნის სიყვარული. Ამ ადამიანების წარმატებული გამოცდილებით ნაკარნახები საპარლამენტო საქმიანობა შექმნის წარსაფუძველს ჩვენი ქვეყნის შემდგომი წინსვლისა და განვითარებისათვის. Დღეს 41 არის წარმატების სიმბოლო. Აირჩიეთ 41, აირჩიეთ წარმატება. Დავდგეთ კლავაც ერთად. Დავდგეთ ერთად საქართველოს წარმატებისთვის. ქალბატონებო და ბატონებო, გესურებთ წარმატებას, მადლობა შეხდით თემადალ კონდიციებაზე მომზადების. უღრმესი მადლობა. ქვეყნა და გაზაფხული